დიდება იესოს. გამოცხადების 22 თავიდან პირველი მუხლი უნდა წავიკითხო პირველ რიგში. გამოცხადების 22-ის პირველი. და მაჩვენა ბროლივით ბრწყინვალე სიცოცხლის წყლის მდინარე ღვთისა და კრავის ტახტიდან რომ მოედინებოდა. სიცოცხლის წყლის მდინარე, რომელსაც ჩვენ ღმერთის სულს, ქრისტეს სულს, იგივე სულიწმინდას ვეძახით, მოედინებოდა ღმერთის და კრავის ტახტიდან. და მოედინებოდა იმისათვის, რომ მიიღონ ადამიანებმა, ჩაიღვაროს ადამიანებში. სიცოცხლის წყლის მდინარეა. ეს უბრალოდ რა არ გეგონოთ, ეს ღმერთის სულია. წმინდა ღმერთის სულია. სიცოცხლის წყლის მდინარეა. და ის ბროლივით ბრწყინვალეა. წმიდა, სუფთა, კრიალა, ბრწყინვალეა. და ის მოედინებოდა იმისათვის, რომ ადამიანებმა მიიღონ და ღმერთმა ადამიანები მიიყვანოს თავის ტახტთან, თავის წმინდა ოჯახში. არ ვიცი, ვინ როგორ ოჯახებში ვართ დაბადებულები. არ ვიცი, რამდენად ღირსეული იყო ჩვენი ოჯახი, ჩვენი მშობლები, რამდენად მდიდრები, რამდენად გონიერები, რამდენად ღირსეულები. არ ვიცი, შეიძლება არც იყო ასე და შეიძლება არც არის ასე, მაგრამ ღმერთის მიერ დაბატიჟებულები ვართ იმ ოჯახში, რომელსაც წმინდა ოჯახი ქვია. ამენ. როგორც მისი შვილები, როგორც ოჯახის წევრები, როგორც ეკლესია. დიდება იესოს ამ დაბატიჟებისთვის. იოანეს 7 თავის 37-39 მუხლები. თუ ვინმე სწყურია, მოვიდე შემთან და დალიოს. ვისაც ჩემი სამს, როგორც წერილი ამბობს, ცოცხალი წყლის მდინარეები იდინებენ მისი მუცლიდან. ამენ. აი ამ დაპატიჟების ღვთიურ წმინდა ოჯახში მიღების პირობა არის წყურვილი. წყურვილი ღმერთის. სურვილი ღმერთის. წყურვილი ყველა ფერზე უფრო მეტად. და მოგეხსენებათ, წყურვილის მოსაკლავად, წყლის დასალევად მინიმუმ პირის გაღება არის საჭირო. არავის არაზრო წყალი არ დაულევია მოკუბული პირით. ამიტომ ამბობს წერილი, ვინც უფლის სახელს მოუხმობს, ის გადარჩება. ვინც უფალს მოუხმობს, ის გადარჩება.
ჩვენი ბაგეები ღია უნდა იყოს მის მოსახმობად, მის სადიდებლად, მისი სიყვარულის სათქმელად, მისი მადლიერებისთვის. დაიცითა ეს წყურვილის მოკვლა იესო ქრისტეს რწმენა არის. ეს არ არის რელიგია, ეს არ არის რაღაცა წესჩვევების შეძენა, ეს არ არის რაღაცა რელიგიური რიტუალების ჩატარება, ეს არის ჩვენი უფლის იესო ქრისტეს რწმენა, როგორც წერილი ამბობს. როგორც წერილი ამბობს. და ამ შემთხვევაში თუ წყურვილი მაქვს და ჩემი პირი არის ღია, ამ წყლის დასალევად, თუ მე იესო ქრისტეს ვღებულობ ჩემს გულში, როგორც უფლად და მხსნელად, ისე როგორც მასზე წერილი ლაპარაკობს, ის ხდება ჩემთვის, რასაც მასზე წერილი ამბობს. არა ისე როგორც ხალხში არის მიჩნეული, არა ისე როგორც ადამიანებს გონია, ან და წარმოდგენა ქონდა, ან შეიძლება ქონდეს, არა ისე როგორც წერილი ამბობს, ვინც არის იესო, რაც გააკეთა იესო. მაშინ ჩვენი მუცლებიდანაც იდინებს სიცოცხლის წყლის მდინარეები. მაშინ არასდროს არ მოგწყურდება. მაშინ დაწყრულებულები ვიქნებით. იმიტომ რომ ეს სიცოცხლის წყლის მდინარე ჩვენში შემოვა და ჩვენგან გაივლის. ჩვენში შემოვა და ჩვენგან გაივლის. ჩვენში შემოვა და ჩვენგან გაივლის. ხანდახან ადამიანებმა იციან ხოლმე თქმა, ძველახ თქმაშიო, ღმერთიო სხვანაირი იყო, უფრო სასტიკი, უფრო დამსამართლებელი, უფრო მეტიც თითქოს აიძულებდა ღმერთი თავის ერს, სხვა ერებს წარმართებს სასტიკად და ცუდად მოქცეოდნენ. ხოლო ახალ აღთქმაში თითქოს ღმერთი შეიცვალაო და სხვანაირი გახდაო, უფრო მოსიყვარულე გახდა, იესო მლოცვა გვასწავლა მამაო ჩვენო და არა ღმერთო ჩვენო, თქვათ ხომ? არა ძვირფასებო, ღმერთი არ იცვლება. ღმერთი ცვლილებას არ განიცდის. ღმერთი არის ისეთი, როგორიც არის. ის სასტიკია ცოდვის მიმართ, ის მოწინააღმდეგია ცოდვისა, მაგრამ ის მოყვარული ადამიანის მიმართ. მას უყვარს ცოდვილი. და მიზეზი, რატომაც წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ტახტზე ღმერთი და კრავი იყვნენ, იმ ტახტიდან მოედვენებოდა სიცოცხლის მდინარე, სადაც არამარტო ღმერთი იყო, იქ კრავიც იყო. ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი ზრის სხვა სამართლიანი ცოდვის მიმართ შეწნარებულია, დამცხრალია. და ის რაც იესო ქრისტეში ღმერთის კრავში ღმერთმა გააკეთა, ყველას ყველაფერი გვაპატია. ჩვენ არ მოგთხოვა ჩვენი ცოდვები, იესომ აიღო თავისი ცოდვები. იესომ დააკმაყოფილა მამის რისხვა. ახალ აღთქმაში არის სისხლი, კრავის სისხლი, რომელიც აღშობს ღმერთი სამართლიან რისხვას ცოდვაზე. ეს რისხვა ახალ აღთქმაში დამცხრალია ძვირფასნო, და ეს იესომ დააცხრო. და ეს ამბავი რაღაცა წარსული ისტორიული ფაქტი არ არის, რაც რაღაცა მოხდა. ეს არის ის საქმე,
რომელიც მარადიულ მეხსიერებაში არის ღმერთში, ღმერთის ტახტზე და რომელიც მარადიულ მეხსიერებაში უნდა იყოს რწმენით ყოველ დღე ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ წერია ზიარების თავში: იხსენებდეთ მის სიკვდილს, იხსენებდეთ მის სიკვდილს, იხსენებდეთ მის სიკვდილს, იხსენებდეთ მის სიკვდილს. რომ არა იესოს სისხლი, ჩვენ ახლა განადგურებულები უნდა ვიყოთ. რომ არა იესოს სისხლი, ჩვენ ახლა არ უნდა ვარსებობდეთ. რომ არა იესოს სისხლი, ჩვენ ახლა ჯოჯოხეთის მარადიულ ცეცხლში უნდა ვიყოთ. რომ არა კრავის სისხლი, რომელმაც დააცხრო ღმერთის სამართლიანი წმინდა რისხვა ადამიანების მიმართ, სწორედ მის გამო ჩვენ შეგვიძლია ვუმღეროთ, ჩვენ შეგვიძლია ვადიდოთ, ჩვენ შეგვიძლია თაყვანი ვცეთ, თუმცა სამწუხაროდ ხანდახან ესეც გვეზარება, ამასაც არ ვაკეთებთ, მაგრამ იმის გამო, რომ იესო არის მამის ტახტზე, ჩვენ შეგვიძლია გახარებულები ვიყოთ, ჩვენ შეგვიძლია თავისუფლები ვიყოთ. ცოდვის ძალა დამსხვრეულია, ცოდვის ძალა ზეგავლენ აღარ აქვს ჩვენზე. ცოდვის ძალა იესომ გატეხა, ყველაფერი თავის თავზე აიღო და მე და შენ თავისუფლები ვართ ცოდვის მონობისგან. ჰალელუია, დიდება იესოს. ამის დავიწყება როგორ შეიძლება? ამის გაუქმება ვის შეუძლია? ეს ფილმი არ იყო ზვირფასნო 2000 წლის წინ, რომელიც გადაიღეს. ეს არის მარადიული საქმე, ეს არის მარადიული სახარება, ეს არის ჩამცხრალი ღმერთის სისხლი მარადიულად ყველასთვის. ვინც ირწმუნებს იესოს, ვინც მიიღებს იესოს და ვინც იცხოვრებს იესოში ისე, როგორც წერილი ამბობს, დიდება უფალს ამისთვის. ჰალელუია. ასეთი ადამიანის მუცლიდან იდირებენ სიცოცხლის წყლის მდინარეები. კიდევ ერთი მუხლი. იოანეს მე-14 თავის 16 მუხლი. იესო ეუბნება თავის მოწაფეებს: მე მამას შევევედრები და ის სხვა ნუგეშის მცემელს მოგივლენთ, რათა თქვენთან იყოს საუგუნოთ. ერთი ბიბლიის განმარტებელი განმარტავს სიტყვას სხვა, სხვა ნუგეშის მცემელი და ის ამბობს ამ სიტყვას სხვაში რა შეიძლება იგულისხმებოდეს სხვა ნუგეშის მცემელში. იესო ამბობს მისი განმარტებით: მე მამას შევევედრები და ის გამოგზავნის მას, რომელიც ყველაფერში არის ჩემი მსგავსი. ჩემი მსგავსი. ის იგივე ილაპარაკებს, რასაც ვლაპარაკობ მე. იფიქრებს ისე, როგორც ვფიქრობ მე. იმოქმედებს ისე, როგორც მოქმედებ მე. დაინახავს ისე, როგორც ვხედავ მე. სულიწმინდა იქნება ყველაფერში ჩემი მსგავსი. როცა სულიწმინდა იქნება თქვენთან, ეს იგივეა, რომ მე ვიყო თქვენთან. რადგან ჩვენ ვფიქრობთ, ვიქცევით და ვმოქმედებთ ერთნაირად. ჰალელუია. იესოს და სულიწმინდის, აი ამ სხვა ნუგეშის მცემლის, რომელიც მან წარმოგზავნა, ეს სიცოცხლის წყლის მდინარე, რომელიც მამის ტახტიდან მოედინება, მათი მსგავსება უფრო გასაგები რომ იყოს ჩვენთვის, მოდით წერილებიდან ჯერ ვნახოთ იესოს და მამის მსგავსება. გავიხსენოთ. გავხსოთ ხომ ფილიპემ რომ მოინდომა მამის ხილვა? რა უთხრა იესომ?
Ես ոմուտ խրապիլիպես, վինց մե մի խիլապիլիպ է, ման մամայի խիլա։ Եբրայելթա ծերիլի Իեսո զիամբոպս, իգի Իեսո իգուրիսկ մեբա, դիդե բիսը բրծխինվալ էբա, դա միսի մամայի գուրիսկ մեբա, միսի արսեպիս անարեկլի։ Իեսո զուստատ մզգավսիա մամիս, իմ դենատ ռամդենատաց իսամբոպս, մեդա մամա էրդի վարդ։ Վիսմենտ Եսոս է, վիսմենտ մամազ է, կիտխուլովտ Եսոս է, կիտխուլովտ մամազ է, վեցնոբիտ Եսոս սակմեևս, վեցնոբիտ մամիս նեբաս, Եսոս լապարակովդա դա ակեթեպդամ խոլոդ իմաս, հասաց լապարակովդա դա ակեթեպդամ մամա, Միսի ծխովրեբա, ուրդի երթոբեբի, կցևեբի, իգո սիզուստիտ գամուխատոլեբա մամիս նեբիս, ռատգան, մամազ դա Եսոս, էրդի դա իգիվ է բունեբա խասիատի ակտ, էրդի դա իգիվ է ազրեբի դա սուրվիլեբի ակտ, Եսու աստավլի դա մոծապեպսրոմ, Աչվեն էպ դա մամաս, զգավսա դամիսա, ախլա սուլից մի դա իքրեպա գամոմ խատուելի Եսոսի, ռոգործ Իեսո ասրուլ էպ դա մամիս նեբաս, դա իս ամիստիս մովի դա դետամից ազե, այի մովդի վար շենին էպիս աղսասրուլ էպ լատ գմերտո, տկվա ման, դա մովի դա, դա միսի բոլո սիտխված ջուարզը սիկուտելի սին ես իխո, աղսրուլ դա, ման աղասրուլա մամիս նեբա, ման աղասրուլա մամիս չանապիքրի, ամիս մզգավսատ, սուլից մինդաց, մամիս նեբիսա դա Իեսոս աղսրուլ է բուլի սակմիս գամոմ խատովելի իքնեբա, մաուծխեբելի իքնեբա, մոծմ Մամիս նեբիսացին ամդեգոտ առապերշի, ասև է սուլից մի դարի մոգմետեպս առազդրոս, Իեսոս սակմիս, միսի սիտխույսա դա աղտկմեպիս սացին ամդեգոտ, առամետ շեսասրուլ է բլատ, գասախործիել է բլատ, սխա սիտխույ� կենտան, ես ուտխրա Իեսոմ մոծապեպս, դա ուպրոմետից, տկենտան իկնեբա, դա տկենշի դարչեբա, տկենտան իկնեբա, դա տկենշի դարչեբա, տկենտան իկնեբա, կովելթույս շենտան իկնեբա, մագրամ տկենշի դարչեբա, ես իմասը նիշնավս, շեսազլեբ ձալիան չիդուրո, ուրդի երթովա, կիդե ուպրո, վիդր է որ ադամիան շորիս, ռում լեպից գվերդի գվերդարիան, իմիտորով միս տարամարդով տկվենտան իկնեբա, իս տկվենշի իկնեբա, դիդեբա ուպար սամիստույս։ Սանամ պրակտիկուլ Սերի լեպիտան, ռոգոր գավածլի էրոտես, սուլից մի դաստան ուրդի էրթովա, թանամշրոմլովա, դա ասեշ եմ դեկ։ Նեպամում եցիտ սուլից մի դիս, որսակ միանովա շեվեխով, սուլից մի դիս, շիտա սակ միանովա դա սուլից մի դիս գարե սակ միանովա։ Սոլից միտի սակմիանովիս շինագանի ասպեկտի, դա Սոլից միտի սակմիանովիս գարեգանի ասպեկտի։ Պիրվելի, շինագանի ասպեկտի։ Շինագանի ասպեկտի անու գանց մեն դա։ Կանց մեն դա արիս Սոլից միտիս մոգմետ է բաչվենշի։ Հիսի մեջ ուղովի դա չվենի շինագանի արսեպա գամոդ մեպի թիցուլեպա։
სულ უფრო გვათავისუფლებს ის ცოდვილი მიდრეკელებებისგან და ანვითარებს ჩვენში ქრისტეს მსგავს ღვთისმოსავ მახასიათებლებს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დამწმედა არის სული წმინდის საქმიანობა ჩვენში, ის მოითხოვს მასთან გულწრფელ თანამშრომლობას, რაც გამოიხატება მის გაგონებასა და მორჩილებაში და რეგულარულ გამოყენებაში იმ სულიერ დისციპლინებისა, რასაც ღმერთი იყენებს როგორც განწმედის ინსტრუმენტებს. მათ რიცხვში არის ღმერთის სიტყვის მოსმენა თუ კითხვა, ლოცვა თუ მარხვა, თუ მსახურების საქმე, თუ თაყვანის სემა ღმერთისა, თუ მასზე დამოკიდებული ცხოვრების განვითარება, თუ მიძღვნა, თუ ტანჯვებში და გასაცდელებში გამძლეობა, გაძლიერება. სულ ყველაფერ ამას და კიდევ ბევრ რამეს სული წმინდა იყენებს როგორც ინსტრუმენტებად ჩვენში, რომ გავწმინდოს. რატომ უნდა გავწმინდოს? იმიტომ რომ თვითონ არის წმინდა და ეკლესია არის მისი საპატარძლო, რომელ მამაკაცზე სიამოვნება დათხრილ მეუღლესთან ერთად დადიოდეს ქალაქის ქუჩებში, დაასრულ მეუღლესთან ერთად შევიდეს სადმე, არ ვიცი, კინოთეატრში იქნება თუ სტუმრად მივიდეს თუ სადმე კიდევ. არავის არ ესიამოვნება. როგორც წესი ყველა თვალი უფრო ქალბატონებისკენ არის მიმართული, ვიდრე მამაკაცებისკენ. თუმცა იესოს გასაწმედი არაფერი არ აჭირს. მან განიწმინდა თავისი თავი და მოგვიძღნა მამის ნებით, აღსულებით და განხორციელებით. ის ისეთია, როგორიც იყო, როგორიც არის და ის გამუდმებით მაგალითი უნდა გახდეს ჩვენთვის, რომ მას მივემსგავსოთ, მას მიუბაძოთ, მისნაირები გავხდეთ. როგორც მოციქული ამბობს, მომბაძეთ მე, როგორც მე ვბაძავ იესოს. თუ ჩვენ ცხოვრებაში არ არის სტანდარტი იესოსი, ვისაც უნდა მიუბაძო, მე მიშვებული ცხოვრებით ვცხოვრობ. მე დასრული ცხოვრებით ვცხოვრობ. ჩემს ცხოვრებაში ვერ მოხდება, რომ სულიწმიდამ ჩაატაროს ეს თავისი განწმედის საქმიანობა. ზეცაში ვერაფერი უწმინდურობა ვერ შევა. იქ უწმინდურები ვერ იქნებიან. იქ ბოროტები არ იქნებიან. იქ ყველაფერი იმას, რაც ღმერთისგან არ არის, რაც ქრისტესგან არ არის, რაც დაღვრიდა, რაც დასრიდა, რაც შებღალავდა ზეცის სიწმინდეს, სიდიადეს, ღმერთის ღირსებას, იესოს გაკეთებულ საქმეს, ვერაფერი ვერ შევა. ამინ. იქ ვერაფერი ვერ იქნება. ამიტომ სულიწმინდის შინაგანი მოქმედება არის შინაგანი ასპექტი შრომისა. გაგწმინდოს და გაგვასუფთავოს. მისი ეს საქმიანობა იწყება ზეციდან შობით, სულიდან შობით, ხელაღლა შობით, ამენ, სასუფევლის დანახვით, სასუფევლის რეალობის განცდით. ეს არის ახალი ცხოვრების საწყისი ჩვენში. ზეციდან შობა საწყისია ახალი ცხოვრებისა. ათვლის წერტილია განწმედის ცხოვრებისა. ხოლო განწმედის პროცესი არის ზეციდან შობის
საბოლო მიზნის მიღწევა. ზეციდან შობით ჩვილები ვართ, პატარები ვართ, ახალშობილები ვართ ქრისტეში, ხოლო განწმედის პროცესის მეშვეობით დასრულებულები ვართ. ვახცევთ იესო ქრისტეს სრულ ასაკს, იესო ქრისტეს სრული მამაკაცის ასაკს. საბოლოო მიზანის და შედეგიც განწმედის პროცესის არის იესო ქრისტეს დამსგავსება. ქრისტეს მსგავსება ღმერთის მიზანია ყველა მორწმუნისთვის, კაცისთვის თუ ქალისთვის, ძისთვის თუ ასულისთვის. და ეს ქრისტეს დამსგავსება უნდა გახდეს ასევე ჩვენი მიზანიც. ეს პროცესი საკმაოდ ხანგრძლივია და საკმაოდ რთული. მას გამუდმებით თანახლავს ბრძოლა შინაგანი, სულისა და ხორცის ბრძოლა. ანუ ზეციდან შობით ახალი ცხოვრების პრინციპი გთხოვს ახალ ცხოვრებას. მაგრამ ხორცი, რომლის მეხსიერებაშიც არის ძველი ცხოვრება, ძველი ცხოვრების სიამოვნებანი, ცოდვის ბუნება, გამუდმებით ებრძვის აი ამ ახალი ცხოვრების პრინციპს. ჩვენ ამას მოგვიანებით კიდევ შევეხებით. აქ არის ზუსტად ჩვენი წილი, თანამშრომლობა მასთან მის საქმეში. სწრაფვა სიწმიდისკენ მართალია ითხოვს ჩვენი მხრიდან გარკვეულ ძალისხმევას, თუმცა განწმედის პროცესი მაინც სულიწმიდის საქმიანობის დამსახურება არის. ვერაფერი ადამიანში ვერ მოხდება რაიმე კარგი, სასიკეთო, სასარგებლო სულიწმიდის შრომის გარეშე, მისი მოქმედების გარეშე. ჩვენ შეიძლება რაღაცა ჩვევა გამოასწოროთ, ჩვენ შეიძლება რაღაცაზე უარი ვთქვათ ადამიანური ძალისხმევით, ჩვენ შეიძლება დროებით რაღაცა შეიძლება გამოასწოროთ, მაგრამ გულის შეცვლა არავის არ შეუძლია. გულის გამოცვლა არავის არ შეუძლია. ახალი გულის წარმოქმნა არავის არ შეუძლია. ამ საქმიანობის წევა ადამიანის გულში, ადამიანის ცხოვრებაში მხოლოდ სულიწმიდა შეუძლია, მაგრამ მასთან თანამშრომლობა არის აუცილებელი. ჩემი სურვილიც რომ განვიწმინდო, ჩემი სურვილიც რომ უკეთესი გავხდე, ჩემი სურვილიც რომ იესოს მივემსგავსო, ჩემი სურვილიც რომ ღვთის მოსავი მახასიათებლები გამომუშავდეს შემში, ეს არ არის საკმარისი მხოლოდ ის, რომ ღმერთ უნდა მეც უნდა მქონდეს სურვილი, მეც უნდა ვეთანამშრომლო, მეც უნდა გავუგონო, მეც უნდა ვეცადო, მეც უნდა მოვინდობო. თუმცა საბოლოო სიტყვა ზრდის, გაწმედის და ქრისტეს დამსგავსების სულიწმიდის ხელშია. მას ეკუთვნის. ჯვარზე იესო მაღასულა ჩვენი გამოხსნა, ხოლო ჩვენში ამ საქმეს სულიწმინდა ასრულებს, სულიწმინდა აკეთებს. მეორე ასპექტი სულიწმინდის საქმიანობის, ეს არის გარეგანი ასპექტი. ანუ ღმერთისგან მოცემული ძალა დასამოწმებლად, ძალა მსახურებისთვის, ძალა გავყვეთ მოწოდებას, ძალა ღმერთისგან მოცემული ვიცოდე ვინა ვარ ქრისტეში, რას წარმოადგენ მასში. ძალა საქადაგებლად, ძალა დასამოწმებლად, ძალა არაწმინდა სულებზე, ავამტყოფობაზე გასამარჯვებლად. მორწმუნის ძალა, მორწმუნის ძალაუფლება, სულიწმიდის ძალა, სულიწმიდის ძალაუფლება მის ეკლესიას. ყველაფერი მამის მიერ გადმომეცა მე თქვა იესომ და ყოველივეს თქვენ გაძლევთ. ამინ. ყოველივეს თქვენ გაძლევთ. ამინ. ეს ასპექტი სულიწმინდის ძალაუფლებისა, ჩვენში მოქმედი ღმერთის ძალა
უფრო გრძელვადიანი რომ იყოს. ეს თავის მხრივ შიდა ასპექტზე გამწეთ საქმიანობაზე არის დამოკიდებული. თუ ჩვენ ვექვენდებარებით სულიწმინდის გამწმეთ საქმიანობას, მაშინ ეს ძალა მსახურების საქმეში გრძელვადიანია. დიდხანს გრძელდება, არ მოკლდება. ჰალელუია. მორწმუნეები, მსახურები, რომლებსაც მხოლოდ ძალა აინტერესებთ, გარეგანი ასპექტი სულიწმიდის საქმიანობისა, მაგრამ ყურადღებას არ აქცევენ სულიწმიდის შრომას თავის თავში, მათ შეიძლება მოკლე ვადიანი დროებითი წარმატებები და გამარჯვებები ქონდეთ. მაგრამ ღმერთის შვილებს, მსახურებს, რომლებიც აძლევენ უფლებას, საშუალებას, სულიწმიდას, იშრომოს მათში, განწმიდოს, დაამსგავსოს იესო ქრისტეს, იზრდებოდნენ მის მორჩილებაში, მის გაგონებაში, სულის ნაყოფში, იესო ქრისტეს ბუნებაში, მახასიათებლებში, ასეთი ადამიანების ცხოვრებაში ძალა დიდხანს იქნება, ბოლომდე იქნება. რათა ვპასუხოთ ღმერთის მოწოდებას, რათა განვახორციელოთ ჩვენი დანიშნულება, რათა ქონდეს ძალა დემონურ ძალებთან, არაწმინდა სულებთან საბრძოლველად, გასამარჯვებლად. იმიტომ რომ ეს სულიწმიდა ჩვენშია თუ მივიღეთ, ეს ქრისტეს სული ჩვენშია თუ მივიღეთ, და როგორც იესომ თქვა, ის ვინც ისმენს და ასრულებს ამჩემს სიტყვებს, ის არ იქნება დროებითი მორწმუნე, დროებითი მსახური, ის არ იქნება ის, ვინც თავის სახლს ქვიშაზე აშენებს, ის იქნება ის, ვინც კლდეზე აშენებს. წინაღობები იქნება, დარტყმები იქნება, დემონი წამოვა წინააღმდეგ, მაგრამ გამარჯვება მისი იქნება, ვინც მასზე აშენებს, ვინც მასში ვითარდება. ჰალელუია, დიდება იესოს ამისთვის. ეს იცოდა მოციქულმა პავლემ და ის ამიტომ ამბობდა, არა ის რომ მხოლოდ სხვას უკადაგებ და ველაპარაკები, საკუთარ თავსაც უკადაგებ სახარებას, საკუთარ ხორცს, საკუთარ სხეულს ვუმორჩილებ ღმერთს, რომ ეშმაქვს უწმინდურობას არ მივცი ადგილი, რომ ჩემს სახურებას დროზე ადრე დასასრული არ ქონდეს, გრძელვადიანი იყოს, ბოლომდე იყოს. და არა მარტო იესომ, პავლემაც აღასრულა თავისი მოწოდება. მისი ბოლო სიტყვები ის არისო: მაპატიე ღმერთო, რომ არ გემორჩილებოდი, ვინანიებ ღმერთო, რომ არ გიგონებდი, მაპატიე ღმერთო, რაც შემიცოდნია ცხოვრებაში. მისი ბოლო სიტყვები იყო: დინარება დავასრულე, რწმენა შევინარჩუნე. და ეხლა მეკუთვნის მელოდება სიცოცხლის გვირგვინი, მარტო მე არა, ყველას, ყველას. ჰალელუია. ყველას. ჰალელუია. აბსოლუტურად ყველას, ვინც აძლევს სულიწმინდა საშუალებას, იშრომოს როგორც მის შინაგანში და ასევე გამოიყენოს მისთვის მონიჭებული ეს მოწოდება, ეს ძალა უფლება, უწმინდურ ძალებთან საბრძოლველად. რაც უფრო მიუახლოვდები ღმერთს, რაც უფრო სურვილი გექნება განწმენდისა და რაც უფრო მეტად მიემსგავსები იესო ქრისტეს, უფრო მეტი შეტევები იქნება, უფრო მეტი წინააღმდეგობები იქნება, უფრო მეტი სირთულე იქნება. მაგრამ როგორ შეგპირდა, ის შენთან იქნება და ის შენში იქნება. ჰალელუია. ის შენთან იქნება და ის შენში იქნება. ამენ. ის არ მიგატოვებს. მას არ ჩვევია მიტოვება, მას არ ჩვევია ღალატი. შეიძლება იყვნენ ადამიანები შენ ცხოვრებაში,
რომლებაც გიღალატეს, რომლებაც მიგატოვეს, რომლებიც დაკპირდნენ, მაგრამ არ შეგისრულეს, მაგრამ იესო ამას არაზრდოს არ გააკეთებს. მისი სიტყვა მარადიულია, მისი ჭეშმარიტება მარადიულია, მისი ერთგულება მარადიულია, მისი არსებობა მარადიულია. ის მაშინაც ერთგულია, როცა ჩვენ არა ვართ ერთგულები. ის მაინც მოწყალია, როცა ჩვენ გვეშლება. ის მაინც ჩვენს მხარეს არის, როცა ჩვენ სუსტები ვართ და ეჭვები გვიპყრობს და ხანდახან გაჭერებას, უკანდახევას ვაპირებთ. ის მაინც ერთგულია, ის მაინც ჩვენთან არის, ის მაინც ძალას გვაძლევს, ის მაინც გვეხვარება. დიდება უფას ამისთვის. ასეთია სულიწმიდის საქმიანობა ჩვენს შიგნით და ჩვენგან სხვების ცხოვრებაში. მოდით ახლა ცოტა პრაქტიკულად. ეკლესიის ცხოვრებაში მინდა წავიკითხო გალატელთა წერილიდან მეხუთე თავიდან რამდენიმე მუხლი და მერე კიდევ მოგვიანებით ეფესელთა წერილიდან მეხუთე თავიდან იქაც რამდენიმე მუხლი. ჯერ წავიკითხოთ გალატელთა მეხუთე თავიდან პირველი მუხლი: თავისუფლებისთვის გაგვათავისუფლა ქრისტემ, მაშ იდექით და ნუღარ შეუდგებით მონობის უღელს. მეექვსე მუხლი: ქრისტეში ძალა არ აქვს არც წინადაცვეთას, არც წინადაუცვეთელობას, არამედ სიყვარულით მოქმედ რწმენას. მე-13-დან მე-18 მუხლების ჩათვლით: ხოლო თქვენ ძმებო, თავისუფლებისთვის ხართ მოწოდებულნი, ოღონდ ეს თავისუფლება არ გახდეს საბაბი ხორცის ამებლად, არამედ სიყვარულით ემსახურეთ ერთმანეთს. ვინაიდან მთელ რჯულს ეს ერთი მცნება მოიცავს, გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. მაგრამ თუ კბენთ და ჭამთ ერთმანეთს, თხილად იყავით ერთმანეთი არ მოსპოთ. აჰა, მე გეუბნებით, იარეთ სულიერად და აღარ აღასრულებთ ხორცის გულისტქმებს. ვინაიდან ხორცს სული საწინააღმდეგო სულს, სულს კი ხორცის საწინააღმდეგო. ისინი ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან, რათა აკეთოთ არა ის, რაც გსურთ, და თუ სულს მიყვებით, რჯულის ქვეშ აღარ ხართ. და კიდევ 24 და 25 მუხლები: მათ ვინც ქრისტეს ნიარიან, ჯვარსაცვეს თავიანთი ხორცი ვნებებთან და გულისტქმებთან ერთად. თუ სულით ვცოცხლობთ, სულითვე უნდა ვიაროთ. ნახეთ მთავარი მესიჯები ამ წერილის მეხუთე თავიდან. მესიჯები გამოწვეული იყო იქიდან, რომ გალატელებმა სულით დაიწყეს, რწმენით დაიწყეს, მაგრამ ხორცით გააგრძელეს, ხორცელად გააგრძელეს. მადლით მიიღეს ყველაფერი ღმერთისგან, მაგრამ შეეცადნენ, რომ რჯულით გაეგრძელებინათ ღმერთისთვის საქმეებით. ხორცის საქმეებით შეურიეს და მოციქული პავლესგან გალატელთა ეკლესიის მიმართ აი ასეთი დარიგება გამოვიდა, რომ თავისუფლება, რომელიც მიიღეთ ქრისტე იესოში, ამ თავისუფლებაში დარჩით. თავისუფლება გაქვთ მიღებული. ნუ არ დაუბრუნდებით ძველ ცხოვრებას. ნუ დაუბრუნდებით ცოდვილ ცხოვრებას. თუ ცოდვას დაუბრუნდებით, ცოდვა ისევ ზეგავლენას აიღებს თქვენზე, ისევ ზემოქმედებას აიღებს თქვენზე. ამის ნაცვლად მოციქული ეუბნება: მოიქეცით სულიერად, იარეთ სულიერად, იცხოვრეთ სულით. სული გახდეს პრინციპი თქვენი ცხოვრებისა და ეს უფრო გასაგები რომ ყოფილიყო,
გალატელთა ეკლესიისთვის მას ერთი ასეთი შესანიშნავი ფრაზა გამოიყენა, რომ არ არჯულით, არა წინადაცვეთა დაუცველობით, არა ებრაელობით, წარმართობით, არაფრით. ყველაფერი ღმერთის ჯულის ასრულება, სულით დაწყებული საქმის სულითვე გაგრძელება არის შესაძლებელი, თუ სიყვარულით მოქმედირ წმენით ვიცხოვრებთ. თუ სიყვარულით მოქმედირ წმენით ვიცხოვრებთ. ამენ. დრო მოვიდა ძვირფასნებო, რომ გავძლიერდეთ ღმერთის შეცნობაში. ჩვენ ხომ ახალი სიცოცხლე მოგვეცა იმ დინარისგან, რომელიც ღმერთის და იესოს ტახტიდან მოედინება. ეს იესო ქრისტეს დაკეთებული საქმის რწმენა არის. ღმერთმა ჩაქსვა ქრისტე იესოში. ჩვენ არ გვიპოვია ის. ჩვენ არ მოგვიძებნია ის. არ იყო ჩვენი არც მონდომება, არც სიბრძნე, არც რელიგიურობა, არც კეთილშობილება, არც ღირსება, არც სიმდიდრე, არც განათლება, არც კაიკაცობა და არც კაიქალობა. არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ ამ ოჯახში შევსულიყავით. იმისათვის, რომ ღმერთის წმინდა სულს, იესო ქრისტეს რწმენას მოეღწია ჩვენს გულამდე, მოეღწია ჩვენს ცხოვრებამდე. ჩვენ უფრო უღირსები ვიყავით, ვიდრე ღირსეულები. ჩვენ უფრო სიკვდილს ვისახურებდით, ვიდრე სიცოცხლეს. მაგრამ ღმერთის სიყვარულმა ქრისტეში ჩაქსვა და ქრისტეში მან მოქცა სიცოცხლის ახალი პრინციპი. ქრისტეში გვაქვს ორი რამ ჩადებული: სრულყოფილი სიყვარული და სწრაფვა ამ სიყვარულისკენ და სრული რწმენა, მოქმედება ამ წმენით. სიყვარულით მოქმედი რწმენა, ეს ის არის, რასაც ქრისტიანობა ქვია. ამენ. რასაც ღმერთის სიცოცხლის გამოვლენა ქვია, რაც იესო ქრისტემ გააკეთა. ღმერთის სიყვარული იესომ თავისი მოსვლით, ანუ მოქმედებით, განახორციელა დედამიწაზე და მე და შენ შეწყალებულები ვართ. ჩვენ არ გვიპოვია ის, მან გვიპოვა ჩვენ. ჩვენ არ აგვირჩევია ის, მან აგვირჩია ჩვენ და მან აიღო და ჩაქსვა იესო ქრისტეში. ჩვენ არ შევსულვართ იესო ქრისტეში, ჩვენ ვერ შევიდოდოთ იესო ქრისტეში. ღმერთში და იესო ქრისტეში შესვლის გზა დაკეტილი იყო. ეს გზა ქრისტეს დაღვრილმა სისხლმა გახსნა. ეს გვეღირსა ჩვენ კრავის გამო. ამიტომაც ზის ის მამის ტახზე, ხოლო ქრისტეს დაღვრილ სისხლში არის გზა გახსნილი. ჩვენ ვერ მივიდოდით ღმერთთან, თუ მანამდე ქრისტე არ მოვიდოდა მიწაზე. ჩვენ ვერ მივიღებდით ხსნას, თუ მანამდე იესო ჯვარზე არ მოკვდებოდა. ჩვენ არ გვექნებოდა ახალი სიცოცხლე, თუ იესო მესამე დღეს არ აღდგებოდა. ჩვენ არ გვექნებოდა სული წმინდა, თუ იესო არ განდიდდებოდა, მამის მარჯვნივ არ დაჯდებოდა და თუ აღთქმულ სულს არ გამოითხოვდა. ყველაფერი მისგან არის, ყველაფერი მისი დამსახურება არის. ღმერთმა აიღო და ჩაქსვა ქრისტეში. და ჩვენ რაც გვევალება, იქ დარჩენა გვევალება. იქ დარჩენა გვევალება. ცხოვრების ახალი პრინციპი. სიცოცხლის ახალი პრინციპით ცხოვრება გვევალება. ქრისტეში გაუქმებულია ცოდვის და სიკვდილის კანონი. ქრისტეში მოქმედებს სიცოცხლის სულის ჯული. ჰალელუია. სიცოცხლის სულის კანონი. ამენ. და თუ ქრისტედან გამოვდივართ, თუ ქრისტეს ვტოვებთ, თუ მას ვივიწყებთ, თუ მასში არ ვრჩებით, თუ ის ჩვენში არ რჩება, ანუ თუ არ ვართ იქ, სადაც ჩაქსვეს თავისი სიყვარული და გულმოწყანებით, წმენის მეშვეობით, ისევე იწყებს ამოქმედებას ავტომატურად ძველი კანონი. ცოდვის კანონი. სიკვდილის კანონი. ჩასმა ღმერთის წყალობა, დარჩენა
ჩვენი მონდომებაც. დარჩენა ჩვენი სურვილიც. ქრისტეში ჩასმით ღმერთმა სრული ნდობის გრძნობა მოგცა ქრისტეს მიმართ, რომელიც გვიცავს და შეუძლია დაგვიცვას ყოველი არაწმინდისგან, ყოველი ბოროტისგან. ადამიანი იქნება სუფთა, რამდენადაც ენდობა ქრისტეს და რამდენადაც რჩება ქრისტეში. ზუსტად ასეთი ნდობის გამოხატულება არის ღმერთის მიმართ, რომელმაც ქრისტეში ჩაქსვა, რომ სიყვარულით ვიცხოვროთ და რწმენით ვიმოქმედოთ. თუ ჩვენ მართლაც ვენდობით მას, არ დაუშვებთ ორ რამეს ჩვენს ცხოვრებაში. პირველი, არ დაუშვებთ ეჭვს, არ დაუშვებთ უნდობლობას, რაც არ უნდა მოხდეს ცხოვრებაში, რა გამოწვევებიც არ უნდა იყოს, რა სირთულეებიც, ტანჯვებიც, წინაღობებიც, გაჭირვება, სიღარიბე, სიმდიდრე, რაც არ უნდა იყოს. როგორც ერთ საგალობელში არის, გინდაც თარ გადაადგილდეს, გინდაც ზღვა არ გაიპოს, ან და როგორც ბიბლია ლაპარაკობს, გინდაც ლეღმა ნაყოფი არ მოისხას, გინდაც არ გამრავლდეს ცხვარი, მე მაინც უფალში გავიხარებდი, გავიხარებდი და არა შევეჭდებოდი, გავიხარებდი და არა ეჭვი გამიჩნდებოდა, არა უნდობლობას გამოვხატავდი, არა ჩემს მეტყოლებას ავავსებდი სიტყვებით, რატომ, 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 ამის ღირსი არა ვარ, ეს არ მეკუთვნის, ეს რატომ დამემართა, ეს რატომ მომიხდა. არა, ეჭვს არ დაუშვებდი გულში, რწმენას გავაგრძელებდი, რწმენა, რომელსაც ყოველივე შეუძლია, წმენას, რომელსაც ყველაფრის შეცვლა შეუძლია, წმენას, რომელსაც მართლა მთების გადაადგილება შეუძლია. მაგრამ სანამ გადაადგილდება მთა, მანამდე ადამიანს სამს, მანამდე ლოცულობს, მანამდე ენდობა, მანამდე ეჭვებს ებრძვის, მანამდე შიშებს ებრძვის, მანამდე იმარჯვებს ყველა იმ გამოწვევაზე, რომელი გამოწვევაც ცდილობს ეჭვის შეუტანოს გულში. იმიტომ რომ თების გადაადგილება მხოლოდ მათ შეუძლიათ, ვინც არ ეჭვდება ღმერთში. რეალურად თის გადაადგილება ჩვენ არ შეგვიძლია, თის გადაადგილება ღმერთის ხელს შეუძლია, მაგრამ ჩვენ ჩვენი რწმენით ღმერთის ხელის ამოქმედება შეგვიძლია, ღმერთის ხელის გაძლიერება შეგვიძლია, ღმერთის ხელის გამტკიცება შეგვიძლია. ის ისედაც ძლიერია, ის ისედაც მტკიცია, მაგრამ ჩვენი რწმენა გამოხატავს იმას ღმერთს, то роме гендоби შენ ზალგიც გადაადგილო მთა, გააპო ზღვა, წაიღო ავატყობობა, გამამარჯვებინო ჩემს პრობლემაზე. ეჭვს არ დაუშვებს ადამიანი თავის გულში, რადგან ქრისტეში ჩვენ მოგვეცა სრულყოფილი რწმენა. ჰალელუია. ამენ. ქრისტეში ჩვენ მოგვეცა იმდენი რწმენა, რამდენიც საჭიროა და აუცილებელი არის. დოგვის მარცვლის ოდენარ წმენაც რომ კონდეთ და უთხრათ ამ თას, ის დაგიჯერებდათ, ის გაგიგონებდათ, თუ გულში ეჭვი არ შეგეპარებოდათ. ღმერთი სასაულ მოქმედია, მისი წყალობა და ძალა უსაზურვა, და თუ გწამსის ვენდობით მას, მაშინ ყველაფერი შესაძლებელია ჩვენთვის. არ დაეჭვდე, ებრძოლე ეჭვებს, გაიმარჯვე ეჭვებზე, გაძლიერდი რწმენით, მისი ძალით.
მეორე რასაც არ დაუშვებთ თუ მართლაც ვენდობით მას არ დაუშვებთ უსიყვარულობას ჩვენს გულში არ დაუშვებთ უსიყვარულობას ჩვენს გულში ამ ხნის განმავლობაში რაც მორწმუნე ვარ რაც რწმენაში ვარ მე მივხვდი რომ ღმერთს არ შეუძლია ჩვენი კურთხევა თუ არ დავდივართ სიყვარულში თუ არ ვპატიობთ თუ წენაში ვაგზელებ ცხოვრებას თუ ჩემი ადამიანური სიმართლით ვტკენ ადამიანებს გულებს განვაწყობ საწინააღმდეგოდ ოღონდ ჩემი ვთქვა, ჩემი გავაკეთო, ჩემი სიმართლე დავამტკიცო. და ნაკლებად მაღელვებს ამას რა მოყვება. ჩვენი ადამიანური სიმართლის მტკიცებით სული საწინააღმდეგოდ. ვცხოვრობთ ისე რომ ჩვენი გული ცივდება, ჩვენი გული ქვავდება. და ჩვენი გული უგრძნობელი ხდება. როგორც მოციქული პავლეს რჩევა იყო, იარეთ სულში, მოქმედეთ სული, იცხოვრეთ სულში. სულში სიარული სხვა არაფერია, თუ არა სიყვარულში სიარული. თუ არა პატიებაში სიარული. სულში სიარული არ არის ახლა რაღაცა. ფრთები გამომივა, ანგელოზებრივი და ესე ვიფარფატებ და ვინარნარებ. ეს სიყვარულში სიარულია. ეს მიტევებაში სიარულია. ეს წენისგან განთავისუფლებაში სიარულია. არა შურს, არა წენას, არა უპატიებლობას. როცა არ ცხოვრობ სიყვარულში, ვეღარ დავდივარ სულში. და ჩვენ ამითაც უბრუნდებით ძველ ცხოვრებას, საიდანაც გვიხსნეს. ჩვენ უნდა გავიგოთ, ჩვენ უნდა შევიგნოთ, რომ უფრო მაღალი დონის სიცოცხლისთვის ვართ მოწოდებულები, ვიდრე ეს ჩვეულებრივია, ამქვეყნიურია. დაპირისპირება, გაუტანლობა, წაკენკლავება. როგორც მოციქულმა პავლემ თქვა, სიყვარულით ემსახურეთ ერთმანეთს. და ხორცის გულის თქმა და ხორციელი სურვილები, ხორციელი გულის თქმები არ აქციოთ თქვენს მთავარ საზრუნავად. თქვენი მთავარი საზრუნავი იყოს სიყვარულით ემსახურეთ ერთმანეთს. რადგან იმ თავისუფლებას რაც ქრისტეში მოგცემს სიყვარულით მსახურების გარეშე ვერ შევინარჩუნებთ ვერ დავრჩებით და როგორ ჩანს აი ეს სიტუაციები მარტო გალატელთა ეკლესიას არ ემართება როგორ ჩანს ეს სიტუაციები სხვა ეკლესიებსაც ემართება სხვა ეკლესიებსაც გვჭირდება სულში ცხოვრება, სულიერი ცხოვრება. თუ იმას დაუბრუნდებით, რაც ერთდროს მივატოვეთ, ამით შევწოდავთ და დაგვიჭერს ეშმაკი. გინდაც მცირეოდენი ბოროტება იყოს, წეღანი თქვა, სამაგიეროს გადახდა, ხურდის დაბრუნება, განაწყენების საფუძველზე. და ამ დროს ხშირად ადამიანები იშველებიან ხოლმე, იშველიებენ ხოლმე. მე მართალი ვარ, ის მტყუანია, ჩემი სიმართლეა, არ გადის და ასე შემდეგ. რადგინა სიმართლე, რომელიც ძველ ცხოვრებას გაბრუნებს. რადგინა შენი ადამიანური სიმართლე, რომელსაც გამოყავ ხარ სიყვარულიდან. სულში სიარულიდან.
ასე ხო ადამიანები ცხოვრობენ სულის გარეშე, ქრისტეს გარეშე. ერთმანეთის ჭამა, ერთმანეთის კბენა, ერთმანეთის დამცირება, ერთმანეთის შეურაცხყოფა. ასე ხო ჩვეულებრივი ხალხი ცხოვრობს. ეს ცოდვის და სიკვდილის კატეგორია არის. და არა სიცოცხლის სულის ჯულისა. აქ მიტევებას, პატიებას, სიბრალურს, წყალობას მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. რატო ამბობდა იესო ჯვარზე? აპატიეთ არიცი არას აკეთებენ. რატო ამბობდა სტეფანე მათამ ცოდვას ნუჩაუთული? მათში ეს მდინარე იყო და მათ არ უნდოდათ რომ ეს მდინარე გაჩერებულიყო, დაბრკოლებულიყო. მათ უნდოდათ რომ ამ მდინარეს დინება მათგან გაეგრძელებინა. მდინარე მოდის ტახტიდან. ეს შეგვიძლია მივიღოთ, შეგვიძლია გაუშვათ, მაგრამ შეგვიძლია მივიღოთ, შეგვიძლია გავაჩეროთ და თუ ამას გავაჩერებთ, ის მდინარე აღარ იქნება. ის ჭაობი გახდება. ის დამყაყდება და ჩვენც ჩაგვითრევს შიგ. სიყვარულით მოქმედი რწმენა. როცა აღმოაჩენ რომ ბოროტება უფრო გიხარია. როცა აღმოაჩენ ვიღაცის სიხარული არ გახარებს, ვიღაცის ტკივილი გახარებს. როცა აღმოაჩენ ეგოისტური ცხოვრებით ცხოვრობ. როცა აღმოაჩენ სიყვარულმა, სიბრალულმა კეთილგანწყობამ დაკტოვა. აღარა გაქვს ამისი სურვილი, ამისი მონდომება. საფრთხეს წინაშე ხარ. საფრთხეში ხარ. თუ გვინდა ძალა კონდეს, თუ გვინდა სიცოცხლის წყლის მდინარე მაიდინოს, ნუ დაუბრუნდებით ძველს ცოდვის და სიკვდილის კანონს. ღმერთის თანდასწრებასა და სიახლოვეს ნურაფერში გავცვლით. აშენდით სულიერად მისი სიყვარულის განცდასა და შემეცნებაში და ყველაფერი ის რაც ამას ხელს უშლის უბრალოდ მოიშორეთ. უბრალოდ მოიშორეთ. ყველაზე კარგი გზა მოშორების, ჩამოწმედის, ჩამორეცხვის გულწრფელი მონანიება არის. გულწრფელი აღიარება არის. გულწრფელი მონანიება და აღიარება ყველა ასეთი ბოროტების არსებობის გზას გაუხსნის ისევე სულიწმიდის მდინარის დინებას. და როგორც გითხარით კიდევ ერთი წერილიდან, ეფესელთა წერილიდან, მეხუთე თავიდან აქაც რამდენიმე მოგცავ ეკითხავთ, პატარა კომენტარი და ამ შეგონებით დავასრულებთ. ეფესელთა მეხუთე თავი მე 11 ჯერჯერობით გამოსადეთ რა არის უფლის მოსაწონი. დანო ეზიარებით სიბნელის უნაყოფო საქმეებს. არამედ ამხილეთ. 17:21 მუხლები. მაშ ნუ იქნებით უგუნურნი. არამედ შეეცადეთ, ჩაწვდეთ რა არის ღმერთის ნება. ნუ დათურებით ღვინით, რომელშიც აღვირახსნილობაა. არამედ აღივსენით სულით. ელაპარაკეთ ერთმანეთს ფსალმუნით, გალობითა და სულიერი საგალობლებით. უმღერეთ და ეფსალმუნეთ უფალს გულებში. მადლობდეთ ყოველთვის ყველაფრისთვის ღმერთს და მამას ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით. დაემორჩილეთ ერთმანეთს ღვთის მოშიშობით. გამოსადეთო, შეადარეთო, ნახეთო რა არისო სათნო უფლისო. რაც არის სათნო უფლით ისაკეთეთ, ისილაპარაკეთ. იმაში მიიღეთ მონაწილეობა. ასეთ საქმეში ყოველთვის გეკნებათ. გულში სიყვარული, სიხარული, მშვიდობა. და როდესაც არასწორ საქმეში
ღებულობთ მონაწილეობას, ეს ყველაფერი დაკტოვებთ. გამოსადეთ, შეადარეთ. დააკეთეთ შედარება. ასევე შეიცანით რა არის ღმერთის ნებაო. გონიერი მოძებნის, ბრძენი მოძებნის რა არის ღმერთის ნება? და მოერიდება იმას, რასაც არ მიყავს ღმერთის ნებაში. გონიერი მოძებნის რა გზებით იაროს, რომ ღმერთის ნებით იაროს და მოერიდება იმ გზებს, რაც არის ღმერთის ნების საწინააღმდეგო. აღივსენითო სულით, ეფსალმუნეთო ერთმანეთსო, ღმერთის სიტყვები ელაპარაკეთო, იგალობეთო, მადლობდეთო ღმერთსო, ერთმანეთს დაემორჩილეთო, ერთმანეთს გაუგონეთო. როდესაც სახლიდან აკრებულზე მოვდივართ, არა აქვს ამას მნიშვნელობა საზოგადო ტრანსპორტით, საკუთარი მანქანით თუ ფეხით. შეიძლება არჩევანი არა გვაქვს რა გზით მოვიდეთ, მაგრამ არჩევანი გვაქვს რაზე ვიფიქროთ. არჩევანი გვაქვს რაზე ვილაპარაკოთ. შეიძლება როცა ერთად ვიკრიბებით, ან სამეზობლო, ან და ოჯახი, ან და ძმები, ან და დები, შეიძლება დღისგან რიგი გვაქვს, შეიძლება მსახურების დღეები გვაქვს და ან და სამსახურში ვარ და ან და კიდევ სადმე ვარ და იქ უნდა ვიყო, არჩევანი არა მაქვს რომ სხვაგან ვიყო, მაგრამ იქ როგორ მოვიქცე, რამდენად კეთილსინდისიერი ვიყო, ჩემი ბაგეებიდან რა გამოდიოდეს, ეს არჩევანი მაქვს. ყველაფერი ცხოვრებაში ვერ ვირჩევთ, ყველაფერი ჩვენს ნებაზე არ არის. ჩვენ არ აღვირჩევია, რომელ ოჯახში დაუბადებულიყავით, ვინ ყოფილიყო ჩვენი მშობლები, ვინ ყოფილიყვნენ ჩვენი დედმამიშვილები და ხანდახან არც იმაში გვაქვს არჩევანი, რომ რომელი სამსახურში ვიმუშავოთ და ასე შემდეგ, მაგრამ როგორ ვიცხოვროთ, როგორ მოვიქცეთ, როგორ ვილაპარაკოთ, ამისი არჩევანი ყველგან გვაქვს. მე თუ მის სათნოებას ვეძებ, მე თუ მისი შეცნობა მინდა, მე ჩემს არჩევანს გამოვიყენებ, ვილაპარაკებ ღმერთის მადლიერებას, ღმერთის დიდებას, ვიფიქრებ წმინდა ფიქრებით, პატიოსანი ფიქრებით, მოვიქცევი კეთილსინდისიერად. აღივსენით ოსულით, აღივსენით ოსულით. კიდევ ერთ-ერთი მიზეზი, რატომ გვაძლევს ღმერთი თავის სულს, რომ ავივსოთ სულით, რადგან ღმერთის ხმის მოსმენა სულით ავსილ ადამიანებს შეუძლიათ. იმდენად მძლავრია ქვეყნიერების ხმა, იმდენად მძლავრია ინტერნეტის და ტელევიზორის ხმა, იმდენად მძლავრია ხორცის ხმა, იმდენად ძლავრია ჩემი გულის თქმების ხმა, იმდენად ძლავრია ჩემი სურვილების ხმა, იმდენად ძლავრია ქვეყნიერების ხმა, გარემოცვის ხმა. თუ სულით არავისები, ღმერთის ხმას ვერ გავიგებ, ღმერთის ხმას ვერ მოვისმენ. ჩემს სურვილებს, ჩემს გულის თქმებს გავასაღებ როგორც სულის ხმათ, როგორც ღმერთის ნებათ. რაც მე მინდა, იმას დავაბრალებ, რომ ეს ღმერთს უნდა. რისი სურვილიც მე მაქვს, იმას გადავაბრალებ, რომ ეს არის ღმერთის სურვილი. მაგრამ სულიც მინდა არ მოგვეცა ჩვენი გზები და ჩვენი სურვილებით ვიაროთ. სულიც მინდა მოგვეცა იმისათვის, რომ ვმადლობდეთ მამას, ვმადლობდეთ იესოს, ვივსებოდეთ სულით, ვისმედეთ მის ხმას და მისი სულით ამოძრავებულები, ამოქმადებულები, როგორც უკვე ვთქვით, სიყვარულით მოქმედი რწმენა, მის სულს უსმინოთ და შესაბამისად ვიმოქმედოთ. ამენ. ძირბასნო,
დრო სადაც არ უნდა იყოთ, გამოიყენეთ ღმერთთან სიახლოვისთვის, ღმერთთან მოზიარეობისთვის, სულში ავსებისთვის. რასაც აქ ვაკეთებთ, ამას ყველაფერს იმიტომ ვაკეთებთ, აქედა რომ წავართ, იგივე ვაკეთოთ, იგივე ვიმეოროთ. აქ იმიტომ ლოცულობთ, რომ წავართ ვილოცოთ. აქ იმიტომ ვადიდებთ ღმერთს, რომ წავართ ვადიდოთ ღმერთი. აქ იმიტომ ვლაპარაკობთ იესოზე, რომ წავართ იესოზე ვილაპარაკოთ. აქ იმიტომ ვლაპარაკობთ ქრისტეს მიბაძვაზე, რომ წავართ ქრისტე წარმოვაჩინოთ. აქ იმიტომ ვლაპარაკობთ სული წმინდით ნათლობაზე და სულით ავსებაზე, რომ სულით ავსებულებმა ვიაროთ. როცა შენი ლოგიიდან დგები, დაიწყე ღმერთის მადლიერება. როცა სახლიდან გამოდიხარ, დაიწყე ლოცვა. როცა მანქანაში ხარ, დაიწყე ღმერთის დიდება. სადაც არ უნდა იყო, ილაპარაკე ღმერთზე, ადიდე ღმერთი. ემსახურე სიყვარულით ადამიანებს. შედი მის მდგომარეობაში. შეეცადე გაუგო. შეეცადე ქრისტესკენ მისცე მიმართულება. ყველაზე კარგად აქ ის ლოცულობს, ვინც სახშიც ლოცულობს. ყველაზე კარგად აქ ის ადიდებს, ვინც სახშიც ადიდებს. ყველაზე კარგად ის ემადლიერება აქ, ვინც სახშიც ემადლიერება. და ღმერთის თანდასწრება მასზე მოდის აქ, ვინც მომზადებული გულით მოდის, ვინც სულით ავსილი მოდის, ვინც ღმერთის თაყვანსაცემად მოდის. ვერაფერს ვერ მიიღებ აქ 2-3 საათში. ყვირა დღეს თუ დანარჩენ 6 დღეს ფლანგავდი, ხარჯავდი და არ იყენებდი ყველაფერი იმის ცხოვრებაში გასატარებლად, რითაც აქ მოძღვრავდნენ და გასწავლიდნენ, გელაპარაკებოდნენ. მე ვიცი ადამიანები, ერთი და იგივე უნდა უთხრა 5 ჯერ, 10 ჯერ, 15 ჯერ და ვერ იგებენ მაინც. მე ვიცი ადამიანები, ერთი თქმაც კი საკმარისი არის. და მე ვიცი ადამიანები, თვალებში გიყურებენ, რომ ის გააკეთონ, რაც გინდა. ასეთი იყო იესო. მამის ნებას ასრულებდა. და მან აღასრულა ეს. ასეთია სული წმინდა იესოს ნებას წარმოქმნის ჩვენში. და ეს ყველაფერი ჩვენ გარდაგვსახავს და გვამსგავსებს მას. თუ მისი გაგონება არ შეგვიძლია, ერთმანეთის გაგონებაც არ შეგვიძლია. თუ მისი სიყვარული არ გვაერთიანებს და არ გვიმსახურებს, ჩვენ ერთმანეთს დავჭამთ, ვატკენთ, წუწვილაპარაკებთ. თუ ჩვენ ამ კვირის განმავლობაში ისე ვიცხოვრებთ და ისე მოვიქცევით, რა შეგონებას, დარიგებას მივიღებთ, როგორცა გამოცხადა, მარხვებში ვიაქტიურებთ, ლოცვებში ვიაქტიურებთ, ზიარებისთვის მოემზადებით. თუ ჩვენ სულით ვივლით, ვიცხოვრებთ, ვიმოქმედებთ იესოზე დასამოწმებლად, იესოს წარმოსაჩენად ჩვენი ცხოვრებიდან, რამე თუ ჩვენ წერილები ვართ, წერილები. თუ ჩვენ ასე ვიცხოვრებთ, ასე გავაკეთებთ, შემდეგ კვირას აქ ღმერთის სულის ზეიმი იქნება. ღმერთის დიდებული ძალა იქნება. აქ ყველაფერი ის იქნება, რაც იესომ გააკეთა გოლგოთის ჯვარზე. იქნება პატიება, იქნება დანკურნება, იქნება განთავისუფლება, იქნება სული წმინდის ძალის მიღება. ყველაფერი იქნება, რასაც იესო აკეთებდა. თუ ჩვენ მას მოუმზადებთ გულს, თუ ჩვენ მას მიუძღვნით გულს, თუ ჩვენ ხელს შეუწყობთ მისი სულის შრომას ჩვენში. ამენ. ამენ. გინდათ იმაზე მეტი ვიხილოთ, რაც გვიხილია? ამენ. მხოლოდ ათკაც უნდა? დანარჩენმა თავი შეიგავა. თუ გვინდა იმაზე მეტი ვიხილოთ, რაც გვიხილია,
იმაზე მეტი მოხდეს, რაც მომხდარა. იმაზე მეტი დახსნილი, გადარჩენილი, განთავისუფლებული, სულით ავსილი, ღმერთის მადიდებელი ხალხი, ნახოთ. ჩვენ უნდა გაუმზადოთ მას გზა. ჩვენი ლოცვებით, ჩვენი მარხვებით, ჩვენი თაყვანისცემით და იმით, რომ წმინდა სულის სიწმინდეს და სისუფთავეს ჩვენში მოსულს მივცეთ ადგილი. დავრჩეთ მაშინ. Amen.